Kartu jgupshi ki droebit im martveli nishneba, aktsiebi arts auktsionze gaiqideba da arts sakhmtsipo sakutrebashi gadava. Droebiti khelmdghanelis mtavari mizani ki 75 millioniani jarim samogeba ikneba, romelis Bidzina Ivanishvilis daakistres. Shesabamisi ganzkhadeba 3 saatis cin axsrulebis eronulma biurom gaavtsela da sasamartsels mimarta rom kartus aktsiebi izulebiti martvis rejimshi gadaiqvanos. Aset dros droebiti martveli mesakutris qvela uplebit sargeblobs, tumtsa koneba zvel mflobelebs ekutnit. Analogiuri gadatspatileba მიღებული პროგრეს ბანკის შემთხვევაში. შეგახსენებთ, რომ აუქციონის ვადა გუშინ საღამოს ამოიწურა. პროცედურის მიხედვით 15 დღის ვადაში ან განმეორებითი აუქციონი უნდა გამართულიყო, ან დაყადაღებული აქციების სახელმწიფო საკუთრებაში უნდა გადასულიყო, თუმცა აღსრულების ბიურომ კანონში ჩადებული, თუმცა დღემდე გამოუყინებელი მესამე გზა აირჩია. Tu ამოთხოვნა სასამართლო დააკმაყოფილებს ქართო ჯგუფის დღევანდელი ხელმძღვანელი და მთლიანი მენეჯმენტი უფუნქციოდ რჩება. Როგორია ქართო ჯგუფის პრეზიდენტის პოზიცია? ნოდარ ჯავახიშვილი ჩაგორთობა ახლა პირდაპირ ეთერში. ბატონო ნოდარ, მოგესალმებით. პირველ რიგში მაინტერესებს, როგორ აფასებთ აღსრულების ბიუროს მოთხოვნას, რომ დაინიშნოს დროებითი მმართველი? თქვენ იმდენად სრულყოფილი განმარტება გააკეთეთ, რომ მე დასამატებელიც არაფერი მაქვს. გუშინ ეთერშიც თქვი მე ეს ბატონ შალვარამიშვილთან, რომ იყო ორი გზა, მაგრამ ჩვენ ვერ გავითვალისწინებთ და აღმოჩნდა მესამეც. ეს კანონით არის გათვალისწინებული, როცა აღსრულების ეროვნულ ბიუროს ცვლის აღსრულების სახეს. ანუ ერთი სახე აუქციონი გადაიტანა და ეს სრულიად კანონიერია, მეორეში, ანუ სეკვესტრში. დაინიშნება აღსრულების მმართველი, მაგრამ ვერ დაგეთანხმებით იმ შეფასებაში, რომ ეს ერთ-ერთი ნიშნავს, თუ გნებავთ ქართულ ბანკის, თუ გნებავთ ქართულ ჯგუფის ხელმძღვანელობის გადაყენებას. იმიტომ რომ აქ საუბარი არის ფაქტობრივად აქციონერის უფლებების გადაცემაზე, ანუ საზედამხედველო საბჭოს ფუნქციებში. ანუ ბატონო ნოდარ, თქვენი მენეჯმენტი ისევ დარჩება ამ გადაწყვეტილების შემდეგ? მენეჯმენტი ნაწილობრივ არ მთლიანად, მაგრამ პრინციპში ეს არ არის სავალდებულო და არა, ამას რასაკვირველია, ჯერ ერთი უნდა დაველოდოთ აუცილებლად, აქ არის საუბარი აღსრულების ეროვნული ბანკის, ეროვნული ბიუროს მიმართვაზე. სასამართლოსადმი თბილისის სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას ალბათ დღეს თუ ხვალ, და ის განსაზღვრავს მმართველის უფლებამოვალეობებს და ფუნქციებსაც ნაწილობრივად, იმიტომ რომ სამწუხაროდ კანონმდებლობაში ესეთი გაწერილი არ არის, და გვეცოდინება უფრო დეტალურად რა ფუნქციები ექნება და რა უფლებამოვალეობანი. მიზანი ვიცით, რომ უნდა ამოიღონ ეს 75 მილიონი მხოლოდ ქონებიდან მიღებული ნაყოფით, ანუ შემოსავლებით. აი, გასაგებია ბატონო ნოდარ, მე მაინტერესებს უკვე გამოიკვლია ამ შესახებ, რომ ჩვენ ყველანი ველოდებოდით ორ გზას, ან უნდა გადაცემულიყო სახელმწიფოს, ან უნდა მომხდარიყო აუქციონის თავიდან გამოცხადება. ამ შემთხვევაში უკვე ექსპერტები საუბრობენ იმ ფაქტზე, რომ შესაძლოა მოხდა ადვოკატთა ორი დღის წინადელი პრესკონფერენციის გამო მესამე გზის გამოყენება. ამ ადვოკატებმა თქვეს, რომ იმ შემთხვევაში თუ აუქციონი ჩატარდებოდა ან გადაეცემოდა სახელმწიფოს, მაშინ ისინი დაიწყებდნენ საერთაშორისო სამართლებრივ დავას. თქვენ უკავშირებთ თუ არა ამ მესამე ის გამოყენება სწორედ ადვოკატების ამ გაფრთხილებას? რასაკვირველია, მე ვთვლი, რომ საერთაშორისო სკანდალს მოერიდნენ, მაგრამ მე იმასაც ვფიქრობ, რომ ეს პრობლემას არ მოხსნის. იმიტომ რომ რა მნიშვნელობა აქვს საკუთრების უფლება რჩება თუ არა აქციონერს, თუ მას განკარგავს მთლიანად ვინმე სხვა. ანუ ეს არის უბრალოდ, როგორ გითხრათ, კანონის ჩანაწერი. ხა წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ფლობთ ავტომანქანას, მე გეუბნებით, რომ ეს ისევ თქვენია, მაგრამ თქვენ მისი მართვა შიგჩაჯდომა არ შეგიძლიათ, მე უნდა ვატარო და არავინ არ გეკითხებათ, როგორ მოვექცევი მე ამ მანქანას. გასაგებია ბატონო ნოდარ, მე ბოლო შეკითხვას დაგისვამთ, რომელიც ინფორმაცია, რომელიც ცოტა ხნის წინ გავრცელდა, ნათია მოგელაძის სამსახურს აინტერესებს, რაში დახარჯეთ 6 მილიონი დოლარი, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა გაგრძელდება ყველაში მოგერიცხათ ანგარიშზე. მართალი არის თუ არა ინფორმაცია, რომელსაც მოგელაძის სამსახური ავრცელებს, და ადასტურებთ თუ არა, რომ ეს თანხა ნამდვილად მიიღეთ თქვენს ანგარიშზე? უნდა გაუცრო. უნდა გაუცრუო ჩემი დიდი პატივისცემის მიუხედავად, ქალბატონ ნათიას იმედები,
და მინდა უთხრა რომ მე თავის დროზე გასულის ოქტომბერში ბატონმა ბიძინამ მომიწვია ბანკის და ქართუჯგუფის სამართავად შვილად არ აუყვანი ვარ არ უშვილები ვარ და არც ბატონი ბიძინა და არც ქალბატონი ეკა მე არც ერთ კაპიკს არ მირიცხავ შენს პირად ანგარიშზე და მინდა ვთხოვო ქალბატონ ნათიას რომ გაერკვიოს არსებობს პირადი ანგარიში და ჩემი თუ ბიძინასი და არსებობს მთელ მსოფლიოში მიღებული წესით ბატონი ბიძინას ანგარიშის თანამმართველი ისე რომ ეს სრულიად სხვადასხვა რამეა და ნუ აკავშირებს ამას იმასთან რომ ნოდარ ჯავახიშვილს მილიონებს ურიცხავს ბიძინა ბატონ ბიძინა ივანიშვილს ჩემს პირად ანგარიშზე არასოდეს არც ერთი კაპიკი არ ჩაურიცხია გასაგებია გმადლობთ ბატონ ნოდარ ჯავახიშვილი ქართულ ჯგუფის ხელმძღვანელი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს მე მაყურებელს ბოდიშს მოუხდი იმ პაუზების გამო რომლებსაც ტელევიზიის ტექნიკური სიგნალის გვიან მიწოდება იწვევს